მოგესალმებით. განჯა შოუ გრძელდება მაი ვიდეოზე. ესეთ პახმელიაზე რამხელა ტექსტი მაქვს სათქმელი. დღეს მინდა გითხრათ ჩემო ძვირფასებო, რომ არსებობს განჯა შოუს ახლად დატვირთული ვიდეოების ძებნის ახალი თეორია. შედიხართ ჩვენთვის საყვარელ საიტზე myvideo.gr, მთავარ გვერდზე ჩამოყვებით სულ ბოლომდე, დაბლა გაქვთ პარტნიორები, ესეთი ნუსხა, მათ შორის არის განჯა შოუს ბანერი და ახლად დატვირთული ვიდეო, ნუ დაკლიკავთ ვიდეოზე, დაკლიკეთ ბანერზე, ბანერიდან გადადიხართ არხზე და აქვე შეგიძლიათ ნახოთ ყველა ახლად დატვირთული ვიდეო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, myvideo.gr-ს მთავარ გვერდზე ჩამოყვებით სულ ბოლომდე და პარტნიორებში დაკლიკავთ ბანერს განჯა შოუ. დღეს ჩემო ძვირფასებო, როგორც შეგპირდით, ათები, ტოპ 10 გრძელდება. წავიდა. მეათე ადგილი. გუშინ ქალაქ თბილისის ზოოპარკში მშიერი ნიანგი მაკას თავს დაესხა. როდესაც ახლოს მივიდა ნიანგი მაკასთან, დააკვირდა და დაფიქრდა. არა, არც ისეთი მშიერი ვყოფილვარ. კიდევ როდესაც უფრო ახლოს მივიდა ნიანგი მაკასთან, არა, ოჰო, არც ისეთი ნიანგი ვყოფილვარ. მეცხრე ადგილი, ექსკურსია ერევანში. ნუ გიდი უხსნის ტურისტებს ესო უცნობი სომეხი გმირის საფლავიაო. ერთ-ერთმა ტურისტმა უცნობია როგორო სახელი და გვარი არ იცითო? როგორ არ იცითო ესო რობერტ ხაჩატურიანის საფლავიაო. თქვენ ხო ამბობთ რომ უცნობი გმირისო? ბატონო, იცით რაშიაო საქმე, უბრალოდ უცნობია რობერტ ხაჩატურიანი იყო თუ არა გმირიო. მერვე ადგილი ხელოვნებათმცოდნე ბებიამ პატარა შვილიშვილი სიმფონიური ორკესტრის კონცერტზე წაიყვანა, ანუ ალბათ დამტოვებელი არა ვიყავს. მოკლედ 40 წუთია ეს ბავშვი უძლებს ამას რა, ვიოლინო, კონტრაბასი, ვილანჩელი და ბებიას გახენე. ბები, ბები გეხვეწებიო რა, ის ბიძიაო, აი იმ ყუთის ხერხვას რომ მორჩება, მერე სახლში წავიდეთო. მეშვიდე ადგილი, სტანდარტული ქართული ოჯახი, ცოლი ეუბნება ქმარს. ე ბიჭო, მურმანიო, რა გჭირსო კაცო ამ ბოლო დროს? ალეშილი მთვრალი მოდიხარ სახლში, შემომიძვრები ლოგინში. ჩამხვდი ნიფხავსო, ჩაგეძინებაო. ჩამხვდი ტრუსიკს, ჩაგეძინებაო. ჩამხვდი ტრუსიკს, ჩაგეძინებაო. რა კაცო მე ტრუსიკი კი არ მიჭერს. მეექვსე ადგილი, სიდედრე ეჩხუბება სიძეს. არაო რა, არაო, ესე იგი მაინც ვერ ხვდებიო რისთვისო, აი რისთვის უყვარხარ ჩემ შვილსო. ამან გადახედა. ჰა, ქალბატონო ნათებო, ჩავიხადო, მიზეზი განახო. მეხუთე ადგილი, შაქრუამ ცოლი მაიყვანა. ძმაკაცებო უთხრას, რომ დილასო თეთრეული უნდა ნახო, პროსტინაზე სისხლი თუ არის, ესე იგი ქალიშვილია და სირცხვილს აეცდებიო. ნუ დილას პირველი მზის სხივი შემოიჭრა თუ არა ოთახში, ცოლი გადაწია, თეთრეულს დახედა და პროსტინა სისხლი არ არის რა თეთრი, რა ცოლს გადახედა. ეხლა არ მითხრა სისხლის გათეთრება მაქვს. მეოთხე ადგილი, მეცხრე სართული, პატარა შვილი დედასთან მიდის, დედიკო, დედიკო, ესეო მამა როგორ გაანერვიულეო, აი იმიდან ხტებაო. დედამ გახედა, გამოეთრიეს კაცო აქეთ, მე მაგას რქები დავადგი, ფრთები კი არაო. მესამე ადგილი, ძია მიხო გაბრაზებული სახლში მივიდა და მაროს ეუბნება, მედი ერთიო, შენი ნათესავების სურათების ალბომი გამაიტანეო. მარო ეუბნება რადგან? რა თქმა უნდა კეთილები უნდა გაგინო, რო არავინ გამამჩეს.. მეორე ადგილი გაგანია კახეთი, ძველი დრო არის რა, 90-იანები უშუქობა რო იყო, ინკასატორმა სოფელში ჩამაიარა. ზია მიხოსთან შეიარაღდა როჩიქს რა, ამ რიცხვებს ძალიან ცოტა აქვს დაწერილი და მიხოს განახე. შენაო შე შობელ ძაღლო რაღაცას ხიმანდრობ, რაღაცას მაიმუნობ. რა ყველას ნორმალურად აქვს დაწერილი და შენი შოჩიკი არა წერს. მიხომ გადახე. დენი არ არის შე კეთილი ძაღლო და ეგ ნატენი შვილია ლამპის შუქზე წეროს. და აი ნანატრი პირველი ადგილი ძია მიხომა თქვაო, გუშინწინო შვილო, იგე თუ ღრან ტყეში მოვჯვიო, იგე თუ ღრან ტყეში მოვჯვი, ძღრენი შემეხვეწა, თუ ძმა ხარ აქ ნოდა მტოვებო.